თბილისში მოსკოვის დიდი თეატრის სოლისტი ნიკოლოზ ცისკარიძე ჩამოვიდა. ბალეტის მსოფლიო ვარსკვლავი მარის ლიეპას ხსოვნისადმი მიძღვნილი გალა-კონცერტში მიიღებს მონაწილეობას. ამის შესახებ მოცეკვავე მუსიკისა და დრამის თეატრში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. ნიკოლოზ ცისკარიძე გალა-კონცერტზე ილზე ლიეპასთან და მარინა რიშკინასთან ერთად იცეკვებს. 7 ივნისს თბილისის საკონცერტო დარბაზში დაგეგმილი მარის ლიეპას საიუბილეო გალა-კონცერტი საქველმოქმედოა. შემოსული თანხა კი ლეიკემიით და აუტიზმით დაავადებული ბავშვების მკურნალობას მოხმარდება. ჩამოვედი რომ ვიცეკვო მარის ლიეპასადმი მიძღვნილ კონცერტზე. 10 წელია თბილისში არ ვყოფილვარ და ძალიან დიდი სიამოვნებით დავთანხმდი ამ შემოთავაზებას. ვიცეკვებ ილზე ლიეპასთან და მარიანა რიშკინასთან ერთად. ერთ-ერთი ვარსკვლავი საბალეტო ხელოვნებისა და დიდი ბედნიერებაა, რომ ამდენი ხნის პაუზის შემდეგ, კერძოდ მე მგონი 9 წელიწადი არ ყოფილა საქართველოში, ჩამოდის ჩვენს ქალაქში და ემზადება 7 ივნისის კონცერტისათვის, რომელიც გაიმართება ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში და რომელსაც სათავეში უდგას ანდრის ლიეპა, ეს ეძღვნება გენიალური მოცეკვავის მარის ლიეპას 75 წლის თავს.